ეს საიგა რომ მოიგონეს, უპირველად იყო იმაზე 5.6-ზე და შუა აზიაში საიგა არის ეგეთი ანტილოპა, იმაზე სანადიროთ იყო გათვალისწინებული. და მერე რა ვიცი, მონადირული თოფიდან გადავიდა სხვადასხვა კალიბრზე 5.56 მ მინახია, 5.45 მინახია, ეს არის 7.62, ეს ჭიდი კლასიკური კალაშნიკოვი, აი ესეთი ტყვია იდება შიგ. საკმაოდ ბობოლა ტყვიებია. ეს ამ ტყვიებმა 7.62 ჩაანაცვლა 5.45. იმიტომ რომ ნატო სტანდარტი ამერიკელებმა რომ შემოიღეს M4-ისთვის, ამათ უყურეს საბჭოელებმა, მოდი ესე ვთქვათ, ეს მასითაც დიდია და უფრო არაზუსტია ვიდრე რომ ძალა აქვს ახლოდან, ძალა აქვს შემაჩერებელი, მაგრამ ხრეტაზე 5.45 უფრო ძლიერი ტყვია ხრეტაზე და მიზანში.